这个也是史啊，第五局我们安迪，安迪。Ուջաբիձե, ատիցիցքիշույնի պոսվոտի գիտենչույնի շույնի սվոտադրը ոտսան իտյանի գրաց Go!
Ja!
უკეთ რუსთავი კუტეიშვილი ამიქმედება პასუხი ან რანაძი Да, да. Говорит. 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 Gracias.
Вот, он тебя. Вот, он тебя.
Şedi, şedi, şedi. Ne kadar? Ne kadar? Ne kadar?
Oradan da şema uyda Temur Çogadze numara 14. Ardaikardos!
Ucao, meo, neka
კაცი გაყევი ფუძო გაწევა საჯარი მოშივი წულავა ძალიან კაცი კონცეტე ვაგონიტივა ფიცი გამოდის აბა ნაპოთ ოთკლიარია სამისარდე ორვენია დავადვიიცა ორვენია შეიძლება მიესი რა მიესი აი გამეორე ბიჭი ეს მომენტი პოუბენია ბოლო მომენტში დაუბარავს აი ფაის გავა დავალ მაგრამ ძველი რაკეტებს ამოდგომას ძირე პაუზა რომელიც რა თქმა უნდა მოკლედ რუსთავო აი განე დაში ნუ მელაპარაკი დავაი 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 მას შევა აი აგაგრიკი Давай чаду შეიძლება მიგე ვალ ამაზა ჩამოიწოვა უცია და შემდგომ იქაც ახერხები და დასწრებული სპორტში თუმცა შეიძლება ისე გიგავს ისე და შეშვი გამიდან თავისო მაგლაპარაკში შეშვი და მიხედა საქმე 93 წუთი შეშვია გუთა როგორც გედოს ადერში არ გახავ არავი როგორ გაითამაშე დიდი ისაი გაწოდება საჯარიმოში საკიპათა მომენტი კიფიანი და აი, მოიწვი
ჩადო გამოდი გამოდი და გამოდი რაჭი კამპე გამოდი აი გამოდი გამოდი მიეცი გვერდზე ო აი მიეცი კამპე აბა შენი არა ისე მარტივი რაკა Liaro, Liaro. Please, please, это далеко на хана. Ари, Ари. Сиа, Ари, друзе. Само трав, тут это штрафа мина, а. Тут это штрафа. Штрафа чаду. Нара, нара, стагете. Рама. Сутор годжра. Мортеси. Ильича წოდება საჯარებში. აცაკვიდე ძან, მიწა, მოდი აქე. შადუ. ძან არ ჩახვიდო და შედა აკლოს ეს მანი. დავიკა უკვე. ამოიწი, აი ფარა, გუბიტი დაცა. საფერო, დაიანო, შემოიწი. ოფაცულება. ნიკოლაი ეფიანის ნაკრები რომელიც გამოდიოდა 23 ნომრით. მოედანზე შემოვიდა ბეკა ქავთარაძე ნომერი 9. და მერვე წუთი წავიდა. ორით ერთი რუსთავი ორიჯულა. Let's go.
ეროვნება ორი ტაიმის დაფარვას კომპენსირებულია 5 წუთი. Კავტარაძე პასის გააკეთა. ესიტა, ესიტა, ნუჩკარო. Oni gamodi ja, oni gamodi šešiva. Aj to šutigati. Ustavi! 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 Vado na čamor. Tamo, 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 tamo! Дорелеби. Ай, ай, ай. Ай, рау. Ай, сам. Ара! Ой, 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 ой
ministri.